გიდათ კლაპი? ოპა. იმუშავია. Jeremy Ironstan, Ray Feinstein. Რაღაც საოცარი თვალები აქვს. წამოდიო ერთი წუთი ლევონს გაგაცნო. ამ სახში ვიყავი ბოლოს რო ვნახე. მოვალ, მოვალ. შეგიძღვა ამ კინოსამყაროში და თვითონ წავიდა. სულ არ ლევანი და ამიტომ მე ვილაპარაკეთ მე მგონი არ. ზუნება მგონი რო კარნახო. მანიცის უკეთ. ვაჟებს ახალს დამეგობრებულ ხარ. დიდ დეპრესიაზე შეიძლება ვკითხო. ჯერ სიკვდილს გავს მე რა გაბადებას. პასუხებს მაინც ვერ პოულობ. პასუხებზეც არ არის. რო კითხებზე არა მგონი. A, nuța modis უკვე? Ara nuța ar are. Გამარჯობა. Შეიძლება ჩვენ ესე სპეცნაზივი ჩართული კამერები გვაქვს. Როგორ ხარ? Საციამოვნოა. შეიძლება? კი, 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 რატომ? Nuța Kukhianidze-სთან მოვედით, მეგობრებო. Პრინციპში ეს ინტერვიუ უნდა ჩაგვეწერა შარშან ზამთარში. Თითქმის ყველაფერი დაგეგმილიც ჰქონდა, მაგრამ მე დაიწყო ომი უკრაინაში და ნუცამ გითხრა, რომ მაინც ინტერვიუს ხასიათზე არ ვარ, ახლაო განწყობა არ მაქვსო. არ ვიცი, როგორ შეიცვალა განწყობა, რას ფიქრობს, რას საქმიანობს. ფაქტია, რომ ქალაქიდან მოშორებით არის, სიმშვიდეში, სიმკვდროებში, აი, შესანიშნავი არსებების გარემოცვაში და იმედია, არაფერს დამიშავებენ, ხო? როგორი არტ გარემოა. Ჩიტების ჭიკჭიკი, ბადმინტონის, რა ქვია, ჩოგანი. Რამდენი რაღაც ჩამოთვალო ხა სანამ ნუცა გამოვა. თუ ჩვენ უნდა შევიდეთ, არ ვიცი, როგორია. პროტოკოლი როგორია? დაუკნა ხა, დაურეკავ. Ну, რა ძალა აქ კუჩი. დაუპასუხობს. Ნუცა ჩვენ მოვედით. ჩართულიც გვაქვს კამერები, რო იცოდეთ, სიურპრიზი რო არის ყოს შენთვის. აჰა, გამოჩნდი. როგორ ხარ? გადასარევ გარემოში ხარ. Როგორ წესი ჰოლივუდური ფილმების ჟანრის კანონია, ხელი ჩამორთმევით. როგორ? კარგად, ჯერ? კარგად. ხო და ჰოლივუდური ფილმების ჟანრის კანონია მეთქი, ვიღაც გადამდგარი ტიპი რო არის, სადღაც რო ცხოვრობს და რო ჩააკითხავენ, იმიტომ რომ ახალ მისიაზე უნდა გაიწიონ. როგორ წესიე დაითანხმო და როგორ წესი თანხდებიან ხოლმე. პირველ რიგში როგორ ხარ? კარგად, კარგად და ესე გახიზნული ვარ. როდის დაიძარით აქეთ? Andemiamde sqotsa shoris da dagvimarts kho aite gamovedit gadmovedit da uspe daitsqo pandemia da ragatsnaerat ukve chvem zatviqavit am imistvis ragat izolya before it was cool kho kho zustad kroksebi martlave komfortulia kho vegar vikhti vet chemishvi het martad gindat klapi opa teli bavshoba mindoda zagli teli bavshoba mara vin momaqvaninebda imashi am șuidi, ești copilă, mă gobrebă, lomebze, mă gobrebă, de ce ești? Mai întâi să-i cavim. Araușas, araușas, avita, ramena idat. Rai coșenim tavari gasartobi, vă șobași. Ce mi gasartobi, o spectacle bis dadgma, ragați imitația, ragați personaje bis, ce mi de idee, că Germania și Tavida nu mașini se arigo să șire, de ce am uitat circ și mohtă, de ce am uitat albumi, am circ, ragați i căl nu este rovnahe, se aia ca Ivan ze dadgme bi, scoade scoare ragați i letre, anu sub princip și რაც არარეალური სამყაროსკენ ტოლვა მქონდა თითქოს რა. ანუ ეგ იყო ჩემი ძირითადი გასართობი. ოღონდ მარტო შენთვის თუ აუდიტორია გჭირდებოდა. არა, ისეც, ესეც, ხა აქ ზაფხულობით ჩამოვდიოდით ჩვენ და ნუ აქაურ ბავშვებს ვინ დამსვენებლები ვიღაცები ვინც კრიბავდი და რეფთელი ზაფხული რეპეტიციები და ზაფხულის ბოლოს იდგმებოდა სპექტაკლი. Მოკლედ ეგ იყო ჩემი გასართობი. შენი დებიუტი კინოში შედგა 9 წლის ასაკში მე როგორც ვიცი. კიდე. ხო, გიონგელდის ფილმში ლევან აბაშიძის უკანასკნელი როლი იყო. Ხო, ვერც კი მოესწრო, ასე ვთქვათ, ფილმის პრემიერას. Მე როგორც ვიცი, შენ არ იყავი დიდად მოხიბლული იდეით, რომ გეთამაშა ფილმში. ბახუტასთან ინტერვიუში თქვი ეგეთი რაღაც. მაგრამ მოხიბლა ლევან აბაშიძის პერსონამ. ახალ გაღვიძებულმა, ცოტა თვალებს შეშუპებულმა რაინდმა. კი, ულამაზესმა კი იყო ეგრე. აი ეგ განცდები შეგიძლია უფრო დეტალურად მითხრა მეც და შესაბამისად ჩვენს მაყურებელსაც.
Iți-ră, mai întâi că răgat să cum tu își să băușui roxarda răgat să îți tămășo pe zertia, că în moment ce xoxo vrea să nobiere profet cu tăsări și niște profet cu nărți cartul tău calling tu nu rătări magram. Că lăudă să tu cu moit xoxo să răgat să mi-ți ezosi kit gasuli cu da săhli să kit nu răt cum am dat că răgat să uchel xulobisi salbat cu condada nu arvici să dirare la situația și unu ar mindo da didat măcret. Vreau xoxo bădi rămâne că mă bine, să tot răz moit xoxo din ce am gând mare. Nu xoxo ai leva am o divertit tot Levan's gagat, nu am un heavy or ami vide. Tu ese argind am film ze nu picra probabil Levan îmi de gagat snogi, am de nu rat cum am de mand. Îmi doar îi cari cu seriosul o baragat film și tamași să care cu utspat adam ieni îmi gavit să ni de greve nu da vu me gobrdi ce mi gadu mo sahe de dam ce mi me ahali si cora ai agmocena ce mi tu este cu amis ga cu cola perze tanahma vi cavi hei grai cne bude de rogorda. Nu este procesul, ci este ca un dinet han muclei, cu zan male, htebode, scoperi, da, ca me patara, ca vi suma gătărită, vei vii knebode, irat, ca un dinet, nu, ca scola, da, da, da. Nu, aiz moment, e biro, de sad se zgebode, zdror, to nu, absolut, ca vi gada me goi, clevantan me urtier, to nu, e si corat, ca un dai, cu zan, mas velo de bod. Ca mereu cu elevan, irat, nu, mi dai, scoda, levan, scot, și am sahșiv, ca vi bolus rovnache, ac. Am uvidă, că arăt suprai, că tu arăt maxos măclut, am uvidă, că arăt mașina se sute trepșii, că da, mena arăt să se gav brazi, că tu arăt albom acție să vă raudot, da, mea mea se gav brazi, da, avardi zemot, da, arăt proteste snișnat, arăt ce am uvidă, da, leven mi-a zis, da, mi-i divar, mi-i divar, ce am uvidă, ce am uvidă, da, mi-i chitat vihure, bodi, da, va, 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 Movalo, movalo, ideo, este mi-a trebuit să avem, da, sustat, e tot feși, mi-a trebuit să mă uit, ho, și în rogor schimbă, obrul meu rogor schimbă, e sari tan ragaz baușuri, siguarulista, ragaz jadosnuri, istoria. Ho, ra, anul levan abia știa că am zis, și ghizuam, chino, sau parcă ești meta, ne trebuie imdenat, mi se ti vira vicolo, tu stai, ha, se ghiti, vara, ta, ta, beci, le bebi, scoșvar de bida, e mere, da, ha, tam ze vage, puco, ce mi me, pse, cu realo, barari, rara, rive, garvan, scoală, pol, beci, și ce-mi trebuie, vaj, imdenat, metiton, vigone, pam, hola, perta, uspate, ha, egeti, ha, sieti, sadamianis, twis, albat, irueli, se ti vrea să Didi șehuedra leva na bașidzea, nu, zan, s-ar gardam tehi, momenti, savara udotic, da, e greț mohta, martlam, te rog, uspate, se silamazez, da, se trage, se șinagan silamazez, da, ne bot, tavi, gare, gnutro, e greceba, bolus, da, bolus, hoja, RTS vizualurim hare, mare, mere, imisi, kit, ai, ras ashiveb, si, kit, da, suhari, sada, nu, e hame, se stabiști, da, bași, čavardi, rodu, tremde, da, uite, e nu, e sada. Ras ashiveb, da, e kat, ai, șinagan, nu am șuenire, mă interesez, tu si lamas. Nu, gare, nu, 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 Şi Me, ce-mi zău prosadamiantan, dav carge, ucpat, se ragaț asak obrivi, ragaț zguari, titkos. Da, ai cavela perirat, ai meruța, gadam reboidan ze vihavi mașin, cavela perirat, scteba, da, e ce-mi chartul obit, da, ce-mi tan, ai titkos air tima ze midio, da, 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 e megobroba, ai cavel sam se esi, ai cven, da, megobrebi, da, ragaț, megobruli, da, mok, da, bule, da, e simart, marti, vi, ragaț, gomareba, da, e ragaț, ulamaze si, da,
ადამიანთან აი ესეთი რაღაც აი ამანეთყობა ძალიან დიდი ძალიან იმოქმედა რა ჩემზე რა რომ თურმე შესაძლებელია რომ არ არსებობდეს ეს რაღაცა დროის შეგრძნება არანაირი რა არ ვიცი ეს ეხლა ვფიქრობ ეს ეხლა მაშინ ამაზე არ ვფიქრობდი რა თქმა უნდა ანუ არ ვიცოდი საერთოდ რა საერთოდ სიკვდილი რა იყო მაშინ ეგ არ ვიცოდი ხემ დღეს ჩემ შულს ველაპარაკებოდი მაგაზე რომ ისინი მაქვა აი სიკვდილთაზე მეფიქრებაო იძახდა და რამდენი წლის არის 16-ის უკვე ნუ საკმაოდ ხეს მაგასაკში უკვე მე ძალიან ახლოს ვიყავი მაგ შეგრძნებებთან მაგრამ აი მაშინ იყო პირველად როდესაც რაღაცნაირად აი ამ მივხვდი რომ თურმე ეგეთი რაღაც საერთოდ არსებობს იქამდე არ მქონდა ეს გაცნობიერებული ხეს რატო უნდა გქონდეს პატარა რო ხარ ხო და თან ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანის ამან ძალიან რა ვიცი იმის მერე სულ რაღაც ესეთი ურთიერთობა გამიჩნდა ამ რაღაც სიკვდილთან და სიცოცხლესთან და აი მაშინ დაიწყო ალბათ პირველი ჩემი ფიქრები საერთოდ საერთოდ ყველაფერზე რა არის სად ვარ რა ვარ რატო ვარ რა არის გარშემო გარშემო და რა ვიცი იმის მერე ეს ესე მაინც უკითხვის ნიშნის ქვეშ არის ხო პასუხებს მაინც ვერ პოულობ საერთოდ ვერა მაგრამ იცი რა პასუხებსაც არ არის მე ხვდები რა უფრო არის აი ამ იმაზე რა ქვია პროცე უფრო კითხვებზე არა მგონი რა და მთელი აზარტის აი რომ კითხვები ისმის და ცდილობ რომ რაღაცები გამოიწვიოს და თავდება და ერთ კითხვას პასუხი გაეცემა მაგრამ იქვე მეორე იბადება მეორე კითხვა და აი ეს პროცესი არის ან ისეთი რა მნიშვნელოვანი და საინტერესო მე ვფიქრობ რა აი ბევრი მსმენია იმაზე თეატრის სცენის მტვერზე აი ცარიელ დარბაზშიც კი და უშოთ ვიღაცას რესპონდენტს წერთ ხო და დარბაზი ცარიელია, არავინ არზის და სცენაზეც რო შევდივარ, იმის გამო რომ რაღაც ეპიზოდი გადავიღოთ, მეც კი მღელვარება მიპყრობს ხომ, აბსოლუტურად გასაგებია. აქვს თუ არა გადასაღებ მოედანს, ეგ რაღაცა საწამლავი ტრიალებს თუ არა, გარშემო რომელიც მე მიგიჯაჭვავს ისე რომ გიჭირს იქიდან წასვლა. შეიძლება ეს იყოს არ ვუშვებ უბრალოდ ჩემთვის ხმამაღლა ვფიქრობ. შეიძლება ეს არ არის ის მტვერი, არამედ არის პოპულარობის სიამოვნება, რომ ვიღაცები გცნობენ უკვე და ვა რა მაგარია. შეიძლება ეს იყოს არ ვიცი, კარგი გასამრჯელო. შენ შემთხვევაში რა იყო? ის რამაც მიგაჯაჭვა. აი ხო, იცი, აი ხო გეუბნები, ეს რაღაცა მოთხოვნილება, რომ ეთყობა სულ ბავშვობიდან ყველაში ჩვენში ის რაღაც ის მარცვლების ზის და მე ნუ ეს ვითარდება რა თქმა უნდა ცხოვრების გზაზე, მაგრამ აი ეს რაღაცა არ ამ რეალობიდან მოწყვეტის სურვილი. აი ბავშვობაში მართოს აი კარებს რომ მივიხურავდი ხოლმე ჩემი ოთახის, აი იქ რა, იქ საერთოდ სხვა, ანუ აბსოლუტურად არ მაინტერესებდა რა ხდება ამ კარების მიღმა, ანუ რეალურ სამყაროში. ერთი სული მქონდა ხოლმე, როდის შევარდებოდი და როდის იქ რაღაც არ ვიცი რა, რას არ ვაკეთებდი, შეიძლება ვცეკვავდი, შეიძლება რაღაცას წერდი, შეიძლება ვტიროდი, შეიძლება არ ვიცი, აი ის რომ მაქსიმალურად არ ვყოფილიყავი აი ამ რეალურ სამყაროში, რამდენადაც მაშინ ვთქვათ აღვიქვავდი და კინოს ჩემთვის ეგ ჯადოქრობა აქვს. Ну, ხა უკვე მე იქ კონკრეტულად შენი პროფესიიდან გამომდინარე, ხა მსახიობობის კუთხით თუ შეხედავ, იქ კიდე რა ცალკე სხვა ისინი არის, რაც გიზიდავს და რაც გიწებებს, ასე ვთქვათ, მაგრამ აი თვითონ ეს მოედანიც, აი რომ მიდიხარ ეს კამერები ეს ის ეს ხალხი, რაღაც ყველა თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ამავდროულად ყველა ერთ საქმეს აკეთებს, ანუ შენ მათეხმარები რაღაცა ისინი შენ გეხმარებიან, აი რაღაცა თითქოს ის არის რა, აი რაღაც კუნძული მოწყვეტილი ყველანაირი იმიდან რა და ნუ რა ვიცი ხე მე სულ ეს მიზიდავდა. Ну-ца, რაგანცა გაქვს ხოლმე, როცა ძალიან საინტერესო პასუხი იყო. ჯერ ამას ვიტყვი. რაგანცა გაქვს ხოლმე როცა ვიღაცის მასში საბურველში შედიხარ რომელიღაც პერსონაჟის რა და ეს პერსონაჟი უნდა გააცოცხლო. რაც დრო გადის უფრო იცვლება ჩემი დამოკიდებულება ხარ რასაც მე ვატყობ ამ თვითონ ამ acting ანუ აი მსახიობო, იმიტომ რომ მე არა ვარ აი როგორ ვთქვა აი ესეთი ტრადიციული გაგების მსახიობი იმ ხრივ რო აი ვთქვა აი თუნდაც ვთქვა თეატრში რაღაცა სისტემატურად რო აი ამ პროფესიით ცხოვრობს აი რო იწელება დროში ვთქვა აი რაღაცა დრო გავა და მე რე ვთამაშობ ფილმში ან რაღაცა მაინც ვატყობ რომ ეს იგი ჩემი დამოკიდებულება ასაკთან ერთადაც და გამოცდილებასთან ერთად როგორ იცვლება ჩემ პროფესიისადმი როგორ ვემზადები ვთქვათ როლისთვის ადრე საერთოდ არ მქონდა ეგ რა არის როლი რა როგორ უნდა მოვემზადო როლისთვის პირდაპირ
spontanurat rat xteboda is xteboda ubralot ai shegrdznebis doneze da impulsebis da imis doneze iqo kholme rat spontanurobis ekhla upro ai davamugamet titkos ai rogor unda shekhvide personazhi rogor unda gashaloes personazhi da es imkhila siamovnebas manichebs imtoro ne arts mistsavlia arasdros aranairis ar gamivlia da amitom es tsesebi ragatsnerat ar vitsi me titon Paulo, Pamas, da, ყოველი როლის წინ, ახალ-ახალ აღმოჩენებს ვაკეთებ, როგორ შეიძლება რომ უკეთესად როგორ უფრო შევიცნო, ვთქვათ, ეს პერსონაჟი და მე რა უცნაური, იმიტომ რომ მე უკვე შენ ყოველდღიურ ცხოვრებაში წეს მოგყვება, თითქოს უკვე მე ესე იწყებ რაღაცების ყურებას, უკვე ესე, ანუ ერთმანეთს ეხმარება რა. შენ და პერსონაჟი. ხო, აი თითქოს ეგრე გამოდის. რა საინტერესო. და სულ ანუ პერსონაჟი არასდროს არჩება წარსულში, რაღაცა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გჭირდება, მოგაქვს რეალურად. მე ეგ ხო რაღაცნაირად, მე მგონია რომ შენ შენი თავიდან იღებ რაღაცეებს და ამატებ ამ პერსონაჟს, იმ პერსონაჟიდან მე რაღაცები გადმოგდის შენში, რაღაცები იფილტრება, რაღაცები არა, მაგრამ რაღაც იმენა ცოცხალი პროცესი. Sunt un personaj real, anu ce și hoari, hoela personaj, să ai tot trăți არსებობს. Მე ესე ვფიქრობ, მე მგონი რომ ყველა არის ჩვენში, ალბათ რაღაც. მე ვფიქრობ, რომ არის, ანუ ყველა ადამიანში არის ყველაფერი, რაც ანუ აბსოლუტურად ერთი რაღაცისგან შევდგებით რა, მე მგონი. უბრალოდ ხა ვიღაცა რა განვითარებული ამა თუ იმიზეზით, თუ გარემოს გამო, თუ იმის გამო, მაგას არა აქვს დიდი მნიშვნელობა. ხა შენ როდესაც უღრმავდები შენ თავს, იქ უცბად აღმოაჩენ, რომ ყველა ადამიანი ზის შენში და შენ ზიხარ ყველა ადამიანში და აი ამას თუ ხვდები, ხა სახიობობა მაგიტო ძალიან ისეთი რაღაც ეს არის, იცი რაღაც აი გასაღებივით არის ადამიანის სულში. შენ რაღაცნაირად ისეთი გახსნილი უნდა იყო, რომ შენ დაუშვა ყველაფერი. აი პერსონაჟი ხო არ არის ზუსტად იგივე რაც იდენტური რაც შენ, მაგრამ შენ როცა უშვებ ამ პერსონაჟს შენში, შენ ხვდები რომ შენ თურმე ყველაფერზე წამსვლელიც ხარ, ყველაფერს გამკეთებელიც ხარ, ყველაფერს შეიძლება გადაგდეს, ეს რაში შიშები ამოდის ის ჩად, აი ძალიან იხსნები რაღაცნაირად რა და რა ვიცი ჩვეულებრივ, აი ამ ჩვეულებრივ ყოფაში, ცხოვრებაში რაღაც ძალიან მეხმარება მე, რომ მე რაღაცნაირად მაგ შეხება ამ სამყაროსთან რა. რაღაცნაირად საინტერესოს ხდის უფრო ცხოვრებას და უფრო ღრმას. ყველა ადამიანი უფრო გიყვარდება, იმიტომ რომ რაღაც მომენტში შენ შეიძლება დაგჭირდეს იმის განსახიერება. შენ ზუსტად უნდა იცოდე ის ვინ არის რა და შენ თუ იცი ზუსტად ვინ არის, მაშინ უფრო კარგად იცი შენი თავიც თითქოს რა. ხო, მიხვი. ძალიან ჰუმანური პროფესია თქვა. აა ეგეთი ის არ მომისმენია, რა ქვია, მიდგომა და ძალიან საინტერესო. მესმის რომ აბსოლუტურად სხვადასხვა მიდგომა არსებობს ეგრეთ წოდებულ როლში შესვლასთან დაკავშირებით და შენც თქვი რომ ჩემ შემთხვევაშიც გამოცდილებასთან ერთად იცვლება მიდგომა, როგორ შევიდე როლში, მაგრამ ვიცი, მსმენია ტიპებზე, რომლებიც იკეტებიან თვეობით. მსმენია ტიპებზე, რომლებიც ახლა დენიელ დეილუისი, რომელიც თვეობით წინასწარ ცდილობს ხოლმე, რომ არ ვიცი, ეცვას მხოლოდ ის, რაც უნდა ეცვას მერე პერსონაჟს. ან არ გამოვიდეს ოთახიდან და ბუდმივად იმუშაოს როლზე. შენ შემთხვევაში რა არის ეს როლზე მუშაობა? ფიქრი ამ პერსონაჟზე, ამ პერსონაჟის ბედზე ფიქრი? მე ყოველთვის მინდოდა რომ ყოფილიყავი კარგი მსახიობი. ამასთანავე ვარ ყველაზე უნიჭო ადამიანი, რაღაც სიმებს თუ არ ჩავთვლით. ხელონებში. შეიძლება არ მოხსლია ეს როლი რომ. არ მომეცა საშუალება და ხო, ძვიფასო რეჟისორებო. ამ მიშუა მდგომლე გემუდარი. შეამჩნიეთ. ხათაშორის მე არასდროს არ მომცემია მისაშუალება რომ ერთად შედიწახი რომ აი განვმარტოვდა აბსოლუტურად ჩემ როლთან ბოლომდე და აი ვით თუნდაც მეცოს ის რაც ძალიან მაინტერესებს როგორ შეიძლება რომ ეს იყოს, იმიტომ რომ აი ეგ რაღაც აბსოლუტური გადავარდნა ყოველთვის ნუ ძალიან დიდი ის იყო ჩემთვის. ფუბუნებაც არის მათ შორის. ძალიან დიდი დროის ამბავში. ხო, უბრალოდ იმდენი რაღაც ინტერესის ისინი მაქვს ხოლმე აი სფეროები, იმდენი ბავშვები იქ ის ეს ნუ ეს რა თქმა უნდა ყველას აქვს, მაგრამ აი იმ ხელა პასუხისმგებლობა ნიანი ადამიანი ვარ, მე ვფიქრობ მაინც რომ რაღაცნაირად ჯერჯერობით ვერ მიმიცია ჩემთვის ეგ ფუფუნე მაგ ფუფუნების საშუალება. თვითონ ეს სამყარო თუ მომეწონება აი რაშიც რაც არის რაც ხდება, აი მე უკვე უფრო სერიოზულად შეიძლება ხოლმე ვიფიქრო პერსონაჟი და მინდა თუ არა ვთქვა ხა ეს პერსონაჟი უკვე არის თუ არა ვთქვა ჩემი, რაც მე მაინტერესებს რომ გამოვხატო. ნუ რა თქმა უნდა, რაც უფრო სხვანაირია პერსონაჟი და რაც უფრო მე არ მგავს, მით უფრო კარგია ეგ. ხო. მაგრამ მე რიტყვიან თავის თავს თამაშობს. ხო, და ძალიან ადვილია რომ შენ თავი თამაშო, მე მგონი. მე უფრო რატო არის მთელი ცხოვრება ვცი უფრო ადვილი საქმე ვაკეთე. მაგრამ შენი თავიც ვიდი რა ეგეც რაღაც ისეთი საკითხი არის. ეგ კიდე ცალკე განხილვის თემა არის შენი თავი ვინ არის, მაგრამ
Ხო, რა, რა ვიცი, აბა, ნუ რაღაც ბევრი რაღაც ისგან შედგება ჩემთვის მსახიობობა. ბევრი ასპექტი არის, არა მხოლოდ ვთქვათ ის რაღაცა ეს პროფესიონალური მსახიობური რაღაცა მიდგომა, რა. იქ ბევრი სხვა ინტერესები მაქვს მე ამ სფეროში, ვიდრე ვთქვათ მხოლოდ მსახიობობა, რა. ნირვანაში ამო მიყვანეთ. Amasat arvelodi. Amosla uchirs khalks male tsasla mere uku uarze arian kholme da sertot. Amosla tsar gakvchirvebia martali git. Kha. Ragats eti magiuri adgilia jaros. Ei namdvilat. Gitia. Iseti 27 moparul kotsnori. Ramakhinji kartuli vtkit mertete. Dakarguli. Tinusi, shproti. Ხო, ეს თუ ჩავრჩი თაქ და ვერ გავედით, ყველაფერს ვიმარაგებთ, რომ რამე რო იყოს, აღარ დაგვჭირდეს წასვლა. რო რამე. იქ შევნიშნე მარტოობის 100 წელიწადის რაღაც კარგი გამოცემა. მეც მაქვს ეგ გამოცემა, მე ვაგროვებ. ეს ინგლისურად არის, ხო? ყველა ენაზე ვაგროვებ. აჰა. 99 USA. ამერიკაში. აი, იქიდან ჩამოიტანე. ხო, იქ ნაყიდი ბავშვობაში. კიდე ერთი წიგნის შესახებ ვიცი, რომელიც იქიდან ჩამოიტანე. ეს იყო კინოში დასაქმებული ადამიანების გზამკვლევი, ხო? ვინ რამდენ ფულს? მზადები ინტერვიუ. ეგრე კი არ არის. კითხულო. ეგ იყო ჩვენი ისა, რა, ბიბლიასავით იყო, იმიტომ რომ მაგრამ ხელფასები ალბათ განსხვავდებოდა, ხო? არა, ხო, ეგ ხელფასები, ნუ ეხა ძალიან ის იყო. ჩვენ უწე რა აკაურიმას სულ უწევდით ხოლმე მაშინ, რაღაც ფონდა მაგის საკვალეპა და სულ მინდოდა რომ ყოფილიყო მაგდენივე რაც იმ ციგში, მაგრამ ნუ მაგას ვერ მივახცე. გახსოვს დიალოგი ლევან აბაშიძესთან არა მეგობაროში. უზმოზეო, რატო ეწევიო, რო ეკითხები. ის ყმას უყვობს, რომ არ ვარო უზმოზეო, ჩაი დავლიეო. შენ ეკითხები, ვინ გაგიკეთა? ხო, ეს ბავშვობიდან უკვე ეს რაღაცა ის ეჭვიანობის და ჩემია, ჩემიას მომენტია. უზმოზე რატო ეწევი? არა ვარ უზმოზე. აბა რა, ჩაი დალიე? დავლი. ვინ გაიგეთ? მე თვითონ წავედი. ოუ, ხალხო რა, კაი. სწავა. მე კარგად მოგვექცეს. დადგეს ცოტა ხანი. დადგეს. დადგეს. რა მაგარი სიტყვა. კაია. ვარგა. ხარ მე რა არ ვიცი თბილისში. სად უნდა წახვიდე რა მაგარი. არ ვიცი. ვის უმზადებ ჩაიყავას ახლა? ახლა შენ გიმზადე. არა, არა, ზოგ. რა ხდება მაგ ხრივ დღეს შენთან? ну чем-то ყავა და სიგარეტი ხდება სამწუხაროდ კი ბატონო ეგრე ჯარმუშისკენ წაიღე ხო ეგრე არის სამწუხაროდ ვცდილობ რომ დიდით ჯერ ვჭამო და მე მივიღო ეს ჩემი დოპინგი ასე ვთქვათ მაგრამ ძალიან ხშირად არ გამომდის თუ ჩემი ქმარი მანებივრებს მაგ მხრივ და მიმზადებს საუზმე კი საერთოდ რაღაც ეგრე გადანაწილდა რომ ის არის გიჟდება საჭმელების კეთებაზე და ამიტომ მე მომეხსნა რაღაცნაირად ეგ ფუნქცია და მე უფრო რაღაც ახლის აქა ეს ხრათ ასე ხორავა შენოთ იქ ის და მოკლედ ძალიან ვერთობი ამ როლით ახლა ამ პერიოდში და ნახოთ რა რა ვიცი მე სულ რაღაცნაირად არაზუს არ მიყვარს ხოლმე რაღაც ერთი და იგივე იმაში ყოფნა, იცი? რაღაც ადრე მაწუხებდა ეს, იმიტომ რომ ძალიან ქაოტური იყო ხოლმე, მაგრამ ეხლა რომ მივხვდი, რომ უბრალოდ ეგეთი ხასიათი მაქვს, რაღაც შებეგუე ამ იმას და სუ ეს ცვალებადობა და რაღაცა ძალიან ის არის ჩემთვის, მნიშვნელოვანი რა. აი რაღაც ეხლა ეს პერიოდი ესე ვარ, ესეთ ხასიათზე ვარ, ეს ვარ ეხლა მე. აი აბა ნახოთ მე როგორ ვიქ და სუ რაღაცა გახსნილი ვარ ამ იმების. არ უშინდები? არა, ხო, არ უშინდები და ეხლა რაღაც აი ეგეთი რაღაც ძალიან უჯახური ჩემი უმცროსი შვილის გაზრდაში ჩართულობის ეტაპი მაქვს ძალიან ასაკის გამო ვთქვათ რაც ვერ მოвахერხე ისე როგორც ვთქვათ მე მინდოდა და როგორც ვფიქრობ რომ საჭიროა ჩემ პირველ შვილთან იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიზრდებოდით ასე ვთქვათ ეხლა რაღაცნაირად აი ჩემ უმცროს შვილზე ვცდილობ რომ მაქსიმალური აი დრო თუ რაც მაქვს დაუთმო, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ ძალიან მალე ისიც თავის გზაზე წავა და უნდა რომ რაღაცნაირად შევირგო ეს ჩემთვისაც და ვფიქრობ რომ ასეც ძალიან სიამოვნებს და ჭირდება რაც მთავარია და ამიტომ რაღაცნაირად მაგითი ვარ ეხლა ცოტა მოცული.
ხო? გარდა უდროობისა, კიდე რაც ცდილობ რო არ გაიმეორო უმცროშულთან. მგონია რომ ნუ ყველა ეტაპზე ცხოვრების ხო რაღაც ჩვენ ვიცვლებით და გარემოებებიც იცვლება და საერთოდ ყველაფერს რაღაცა ორი ერთნაირი ნუ პრაქტიკულად შეუძლებელია და უბრალოდ ვფიქრობ რომ თქო ჩემი პირველი შვილის შემთხვევაში იმ სიტუაციიდან გამომდინარე როგორც დაშიც ვიყავით, როგორც ცხოვრობდით, რა რეალობაც იყო, მე მაინც ვცდილობდი რომ აი მაქსიმალურად მასთან ერთად ვყოფილიყო. მე მგონია რომ ეგ უფრო მნიშვნელოვანია, რომ შენ რაღაცნაირად მთლიან შენი არსით იყო, არ არის აუცილებელი რაღაც თქვა თი გასწავლო, მაინც მაინც წერა კითხვა ან რაღაცა, უბრალოდ ის რო გრძნობდეს რომ შენ შენი გონებით მასთან ხარ და შენი გონება სადღაც სხვაგან არ არის და ახლა მე როცა უფრო პატარა ვიყავი და აი პირველ შვილთან რაღაც ესე მივედმოვედებოდი ყველაფერს და ეს კის უჩემთან ერთად იყო მაგრამ აი რაღაცა თითქოს ისე ვიყავი და ახლა უფრო მგონია რომ უფრო ყარათ ვარ ალბათ შეიძლება და უფრო მშვიდად რაღაც თვალსაზრისით და ამიტომ ისიც უფრო მშვიდად არის იმიტომ რომ მგონია რომ ბავშვები ძალიან გრძნობენ როდესაც აი დედები განსაკუთრებით არ ვიცი ალბათ დარწმუნებული ვარ რომ მამებზეც იგივენაირად გრძნობენ მე რა ხან დედა ვარ ამიტომ დედის პოზიციიდან ვლაპარაკობ მგონია რომ ყველაზე ძალიან რეაგირებენ მაგაზე როგორ არის მისი მშობელი როგორ გრძნობს თავს შინაგანად როგორ არის და მაქედან გამომდინარე უყალიბდება თქვე თავისი ფსიქიურიც და ემოციური მდგომარეობებიც რა და ვცდილობ რომ ვიყო უფრო მშვიდად ვთქვათ რა და ისიც იყოს მშვიდად და წყნარად და მყარად და რაღაცნაირად დაცულად მაგ მხრივ რა და რა ვიცი ხა ეს გარემოც მიწყობს ხელს ნამდვილად რომელს რა აინტერესებს უფროსი უკვე ნუ თინეიჯერი არის და ყველაფერი აინტერესებს და არაფერი არ აინ რაღაც ეგეთ მდგომარეობაში არის რა აი ეხლა იწყებს რაღაცეების ესე შეცნობას მაგ რაღაც უფრო გონებ აი რაღაც თქოს ინტელექტიც რო ერთვება რაღაცნაირად აი მაგ ფაზაში შედის და ეს პატარა უბრალოდ რაღაც ბუნების შვილი არის და რაღაც შერწყმულია სამყაროსთან რა და რა ვიცი ცოცხალია ძალიან და ისეთი რა აი რაღაცნაირი არ ვიცი რაღაც ისე მყარად დგას თავის პეტროვ ფეხზე და რაღაცნაირ ნამაგისია ეს ყველაფერი რა ეს ხეები ისინი რაღაცებს აფიქსირებს იქ ტყეში თუ ორი ჩიტი რაღაცას აკეთებს ეს აქედან მეძახი შეხედე რა შუები უყურებს ამათ აი რაღაც ძალიან ისეთ სამყაროსთან ინტეგრაცია ხო იცი რაღაც აი ქალაქში ვთქვათ რა ისი ნაკლებობაც არის ამას აქ პირიქით ეგ ძალიან აქვს და ეს ძალიან მომწონს იმიტომ რომ ძალიან მოწყვეტილები ვართ მე მგონი ჩვენ როგორც თქვა, აი ორგანულ მდგომარეობას რა, აი რაღაც აი ბუნებასთან სიახლოვეს ძალიან მოწყვეტილები ვართ დღევანდელი ადამიანები და რაც უფრო ახლოს ხარ და რაც უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს, რა ვიცი, აი ხეებს უყურო, უსმინო, მოკიდო ხელი იქ ბალახს, იქ რაღაცა ხმებს მოუსმინო, იქ რაღაცა ამინდი როგორ იცლება ამას დააკვირდე ბავშვობიდანვე და ეს რაღაცნაირად აღიქვავდე ამას, მგონია რომ ეს ძალიან გეხმარება რა მე შემდგომ გზაზე ცხოვრების ალბათ არ ვიცი მე ყოველი შემთხვევისთვის ჩემგან გამომდინარე ნამდვილად ეგრე აი რაც უფრო ახლოს ვარ ბუნებასთან მით უფრო მშვიდი ვარ და მით უფრო რაღაცნაირი მიმღები საერთოდ ჩემ გარშემო მყოფი ადამიანებისაც კინა სიტუაცია იმიტომ რომ თქვი ბუნება მგონია რომ კარნახობს რაღაცნაირად რა მან იცის უკეთ შენზე უკეთ იცის მან ყველაფერი მას შიზის შენც მისი ნაწილი ხარ ამიტომ ვერ იმას იზავ რა აი თუ მოუსმენ თუ დააკვირდები ხო როგორ მუშაობს აი რას რა არის მერე მოდის თუნდაც აი ამ ციკლს თუ რაღაცნაირად ჩაწვდები რაღაც ცოტა ხნით მაინც იცი აი რაღაცნაირად გიადვილებს რა მე იმიტომ რომ ხვდები რომ პრინციპში ყველაფერი ამის ანუ ყველა ჩვენ ვართ ამის დაქვემდებარებაში ასე ვთქვათ რა და მე უკვე რაღაცა ზედმეტი ბრძოლები ზედმეტი რაღაც ისინი გიქრება რა იმიტომ რომ ხვდები რომ ის ისეთი მშვენიერია რომ აი შენ შენი ამ რაღაც იმეები თუ უბრალოდ აფუჭებ ამ ყველაფერს და რაღაცნაირად წყნარდები და ცოტა გვერდიდან რო უყურებ რაც დიდი ისეთი შვების ის გეუფლება რა. ვაჟაფშაველას და დამეგობრებულ ხარ შენ ამას თობაში. მე მთები მაგ როგორი წიჟღე ამას რო უყურებ ხო? არ ვიცი, ნუ რაღაც ისაა. ყოველდღიურობაში მუშაობს ხო ესე იგი ეს სიმშვიდის განცდა საკუთარ თავთან შერიგების პროცესში მართლა გეხმარება ადამიანს. ფილოსოფიურად თქვა ადრე ესე არ მიფიქრია, მაგრამ აი
აქ რო გადმოდიოდით, აი პირველი ის გაის იყო, რომ აი მომწყდარიყავი ქალაქს, იმიტომ რომ ისეთი დამძგუნველი იყო უკვე, აი ცი აი რაღაცნაირად მე ძალიან უცბად ის დამემართა, აი რაღაც გაუცხოვება დამემართა ბევრ რაღაცასთან ერთდროულად რა, იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს რაღაცა ქაოსი რაც იყო ჩემ გარშემო, რეალურად იმ ადამიანებს ვინც ნუ მეც მათ შორის ვინც ამაში ვიყავით, დიდად ბედნიერებას არანი, ბედნიერებასაც არ არის, აი რაღაც აი უაზრო ყოფად გადაიქცა ჩემი გადმოსახედიდან და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ აქ გადმოსულიყავით და მე უბრალოდ მართლა ისე მოხდა რომ პანდემია დაემთხვა და აღმოჩნდით რომ მოგვიწია უკვე მართლა აქ ცხოვრება 2 წელი ნამდვილად აი ესე იზოლაციაში ის რაღაც ისინი წესებიც რო იყო ის რაღაც და იცი რაღაც ეს მარტოობა და აი აქ ყოფნამ და იმანაი ძალიან დამამშვიდა ძალიან ბევრ რაღაცაზე დამაფიქრა გამაჩერა რაღაცა თვალსაზრისით იცი აი ამ რაღაც აი ტურბულენტურ მდგომარეობას მომწყვიტა და ცოტა გვერდიდან რომ შევხედე, მივხვდი რომ ხანდახან უნდა გაჩერდე, იმიტომ რომ თუ არ გაჩერდები და თუ არ გადახედავ და თუ არ მიმოიხედავ შენ გარშემო რა ხდება, ან შენ რა შვები, ან რა მოძრაობებს აკეთებ, შეიძლება ამან ძალიან წაგიღოს, გესმის და მე რაღაც აღმოჩნდე აბსოლუტურად სხვაგან, ვიდრე საერთოდ გეზი ჰქონდა. ხო, და ამიტომ ხანდახან გაჩერება ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა და ნუ რა თქმა უნდა ესე ბუნება ამის ის არის. მე ვხვდები რომ აქ ჯობია, აქ გირჩევნია, აქ უკეთესია, მაგრამ აი იქ ჩვენ წინ რა ქალაქიც არის, ყველაზე მეტად რა გიზიდავს ხოლმე. რა გენატრება ხოლმე აქ. ადამიანები მენატრება ყველაზე ძალიან მეტი რა უნდა მენატროს. ხო, ანუ არ აი ეს რიტმი რაც აქ, ქაოტური კი ბატონო, ესეთი დაულაგებელი ფეხით მოსიარულეებისთვის ნაკლებად მეგობრული და ასე შემდეგ. ხიბლი არა ხიბლი არა დედათ არა იცი რა მე შენ ანუ ვიცი ზუსტად რომ თუ მომინდება ეს იქ არის ეს ყოველთვის იქ იქნება იცი იმიტომ რომ მგონია რომ ადამიანების ეს რაღაცა მოწყურება რაღაცის კეთების რაღაცის აღმოჩენა ეს რაღაცა რამდენადაც თვისება რომელიც მე მიყვარს ადამიანში იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ეგ არის ზუსტად თქვენ რის გამოც ვართ როგორებიც ვართ აი ზუსტად აი ეს ამ რაღაცის კელტოლა რაც ზუსტად არ ვიცით ჯერ მე მგონი რა არის მაგრამ აი ეს რაღაცის აღმოჩენის სურვილი ეს არის და ეს მე მიყვარს მაგრამ აბსოლუტურ ისტერიკაში როცა ვარდება ეს მდგომარეობა რაღაცნაირად ჩემთვის აღარ არის ისეთი საინტერესო აი როგორ ვთქვა აი დიდა და იმიტომ რომ სუ იგივე არ არიცულება მან და არაფერი ერთი და იგივე არის მან და ბევრად უფრო საინტერესოა ჩემთვის ჩემში რა ხდება და ჩემში რეებს აღმოვაჩენ ისეც რაც არ ვიცი იმიტომ რომ ეგ ზონა ბევრად უფრო დიდი არის რა ხატო აქ აღმოაჩინე ხო აქ არა ხატო არა ბაბუისგან გადმოყოლილი ვიცი არა ადრე ხატო დიდმა დეპრესიამ გამოიწვია მან დგას რომ ხატო ძალიან თერაპიული რაღაცაა ხო იცი ახლა უცბად რატომღაც მომინდა რომ დამეხატა და ნუ მე უკვე იმად გადამეკცა რა უკვე სიამო იმის გარდა რომ თერაპია იყო უკვე მე სიამოვნებაც იყო და უკვე მე ხო, ნუ არ ვიცი ეს გამომივიდა და ვერაფერი ვერ დავხატე. არ ვიცი რა რამდენად გამომივიდა, მაგრამ ნუ ყოველი შემთხვევისთვის იქაც რაღაც შეები აღმოვაჩინე და მე გავყევი მაგას, რომ ვთქვათ იქ ის როგორი ხატება ეს, აი ესე გავაკეთო რა მოხდება ეს როგორი და კი იქაც რაღაც ექსპერიმენტები წავიდა და ეგ საინტერესო. დიდი დეპრესიაზე შეიძლება კითხო, რა ხან შენ ნახსენე. კითხე, მე რას გიპასუხე მე უკვე. რა სკულიცხო. ძან ხوار დაგეღალათ ხელები მეგობრებო სანამ აა ხوار ჩამოვას ხა მე მგონი კი მე ცოტა ესე გავაკეთოთ მე ისეთი გლეხი კაცი ვარ შენ შეკრიცო არა ეს ჩვენი მეგობარისთვის არის რომელიც არ ჩანს ან კამერა უჭირავს რომ მაგრამ მე შეკრიცვავ კი აა განათებას აი ეს შენ ეს არის ჩემი მადლობა მე მას გაუმზადებ მანამდე სანამ გამოჩდება აი ხმა ჩერი ჩემ ბავშვობის ხმას მე და ხუკუნის დალევის და ნუ ხრუპონა ფარგებდა და ნუ სვავ ხმა მაღალ თუ ხანდახან მართლა გამაღიზიანებელია კაი გამყავს დრომა რა რა გულისხმო ხო რა დიდ დეპრესიას გულისხმო აა იცი რა დიდ დეპრესიას რო ნუ დეპრესია როდესაც რაღაც მგონია როცა რაღაც უხილავ ტერიტორიაში ხვდები ყოველთვის გეუფლება რაღაცა ესეთი შიშის და რაღაც უცხო გრძნობა რა და ნუ ყველა ადამიანის ცხოვრებაში დგება ეგ მომენტი და შეიძლება არაერთხელ დადგეს
Albat met kide velodebis savaravdot kide dadgeba eg momenti, romelits ramdenatats damdrgunveli am gonia ro aseve aris ძალიან დიდი კარებების გამხსნელი, იმიტომ რომ შენ ნაძლევ შენ თავს უფლებას კი არა და უცბად ვარდები იმ მდგომარეობაში, რომ აბსოლუტურად რაღაცა შენთვის უცხო ტერიტორიაზე მოხვდები და იქ თავიდან უნდა ააწყო შენი თავი, თუ შენი შეხედულებები, თუ რაც არის მოკლედ ეს ყველაფერი და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ თავიდან დაბადებას გავს. Ჯერ სიკვდილს გავს, მერე დაბადებას და ნუ რაღაც ამ პროცესს რო გადიხარ იმ შენ ერთ ცხოვრებაში, რომელიც მოცემული გაქვს, რა ვიცი, მე დღეს მაგას ბედნიერებას დავარქმევდი. ესე იგი, აქ არის, აქ თანაცხოვრობს ელექტრონული მუსიკა და მხატვრობა, ხო? Ну, ყველაფერი ერთად, იმიტომ რომ აქ საძინებელიც აქ ხვეგვა, კარგად მოვეწყეთ რა მოკლედ რა. მივხურავთ და გაგიმაში ვარ. გაიგუძებ და ეგრევე საქმეში შემოდიხარ. ხო, ну თუ გვაცდიან კი. ხელოვნება ისე სიმარტოვეში იქნება, მე როგორც მსმენია ამ შესაძაყ. აა, ეს არის ტაროს კარტები. ხო, ეხა ცოტა კი. ხო, დასტა. ხო, ეს ესე მაგ გაკეთებული რომ დავიმახსოვრო და დავიზეპირო და სწავლის პროცესია მო. დაინტერესდი სერიოზულად ამ თემით, ხო? ვიცი რა, ეხა ცოტა გადამიარა, რაღაც პერიოდი ძალიან ისე ვიყავი რომ რაღაც აქტიურად, მაგრამ მაინც მინდა რომ ბოლომდე მივიყვანო. აა, ისე ბოლომდე მიყვანი ტიპი ხარ რაღაცების თუ ხელს მოდი. ვიცი რა, არა, და ძალიან ცუდი არი, ეგ ძალიან არ მომწონს ჩემში, მაგრამ აი ჩემ ტვინში თუ მივიდა ბოლომდე, მე რა უშვებრო всё ეს უკვე ინტერესი მეკარგება და აღარ მინდა, აღარ რეალურად აღარ ვამთავრებ, მაგრამ სინამდვილეში თვათ კარგიც არ არის რა, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა თაროზეა. შედეგი უნდა ჩანდეს. კი, ნუ ეხლა რა თქმა უნდა. ანუ გამოდის როცა შენ ამოხსნი რაღაცას აკონგონებაში ინტერესი. გადავდივარ შემდეგ რაღაცას. ჯობია რომ სულ ინტერესის კითხვის ნიშანი ჩანდეს ხო? რა თქმა უნდა და ნუ მე მგონი რომ უბრალოდ გაჩერებული უფრო არის ეხლა ეს ვიდრე დასრულებული. ხო, ეს ერთერთი. ხო, ხო, ხო. იცი რა, ეხა ნუ ტარო ეხა ვინც იცის რა არის და როგორ არის, ძალიან ფსიქოლოგიასთან არის პირდაპირ კავშირში. თუ არა უშუალოდ ეგ და ამიტომ ხა სწრაფად ამას ვერ გააკეთებ. ამის ხატვა ესე არ არის დაჯექი ტარო და ხატერა, რაღაც ბევრ რაღაცასთან არის დაკავშირებული. დაჯექი ტარო და ხატერა? ხო, ეგრე არ გამოდის რა. და ჩავიბარებ მე რა. აა, ყველაფერი მოქმედებს რა. ნახატები აქ მაგ ჩამალული, რა ვიცი, აბა თუ გინდა რომელიმეს გაჩვენებ. როგორ არ მინდა? რას ქვია მინდა? ხო და ნუ აი რაღაცა თემატურად მაგ დაალაგებული ტაროს ნახატები, იქ იმისი ეს ძველებია შედარებით. მე ვარ მოგეხმარა. იცი ძნელია, ხა მაშინ უნდა გავშალოთ. აა, არა, არა, ისე უბრალოდ აა, მაინც აგირიეთ დაალაგებული სივრცე. ხო, ნუ აი ეს თემატურად მაშინ ამ თების ხო თების ნახტები. ფერებით ჩვენივრად თამაშობ თურმე ამასობაში. ხო, არა, ძალიან ის არის რა, რომ შეუყვები და თუ გაგდრო და თუ გამაშვებიან და ქვია გაძლევენ ამ თავისუფლების საშუალებას. ძალიან შეიძლება რომ გამიწვირვალები. ხო, იცი, აქედან ჯადოსნურია. ახლა ჯადოსნურობის განცდა მოაქვს შენ? მოაქვს, ხო? ნუ ძალიან კაი, ძალიან კაი. არაფერი ისეთი, მოკლედ, აი ესეთი პატარა. როგორ აკნინებს საკუთარ შემოქმედებას შეხედე. იცი, არავის არ ვაჩვენებ, გესმის რაღაც ის არის, რა თითქოს ყველა მეუბნება გააკეთე, გამოფენა, გააკეთე, გამოფენა, ნუ ეგრე მარტივად არ არის, იცი, ახლა ყველა მხატვარია, ყველა ის არის, ყველა და ეხლა ნუ მე არ ვთვლი, რომ არ მხატვარი ვარ, არც ის. თუცა საჭირო იქნება თავისით მოხდება ეგ აბა. მეც ეგრე მგონია. ხო, არ არის საჭირო ყველაფერი გამოდო რა, ანუ რაღაცები შენთვისაც უნდა დაიწყო. შენთვის აკეთებ და მე გავწყვეტ რომ დროა. კაია. ხო, მნიშვნელოვანია თყობა შენთვის ჩემი ისა, privacy-ს ვთქვით. Sorry ეგ ამბავ. ახსენე ახლა დიდი დეპრესია, აქედან გამოსავალის ძიების გზები და ამ შემდეგ. მე მგონია, რომ ამ გადაცემის გამარჯვება არის ხოლმე თუ კი ვიღაც თუნდაც ერთი მაყურებელი რაღაც ისეთ რჩევას მიიღებს, რაც მისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ცხოვრობთ ძალიან ისეთ აჩქარებულ გარემოში, ფოთვითი აშლილობების ფონზე, გვაქვს ცოტა დრო და საკუთარ თავს ხშირად ვერ ველაპარაკებით. და მე მგონი ბევრისთვის საინტერესო იქნება, რა ნაბიჯები უნდა გადადგას იმისთვის, რომ
გამოიხედოს თვალებში. Რა ვიცით, ეხლა ჩემგან ძალიან ისეთი უხერხული იქნება რაღაცთი უსპეთ რო პასუხი გაგცე. ესე. ხო, აი რაღაც ის არის. Საერთოდ ხშირად ეგ არის ძირითადი ესეთი პრობლემა, რომ შენ თავს და საერთოდ გარემო როგორ გთხოვს, რაღაც ითხოვს რა შენგან და შენ ცდილობ რომ ამ გარემოს რაღაცნაირად გაუსწორო, ასე ვთქვათ რა. Ну, იქ შენ თავსაც რაღაც დონეზე და აი ეს თუნდაც ეს წარმატება, ეს რაღაცა ფორმულები ის, აი რამხელა იმას ადებს ადამიანს, იცი? Აი რაღაცა ინსტრუქციას განიჭებს ესე. ხო, და ბორკილებს ერთის მხრივ, იმიტომ რომ ანუ მე რაღაცნაირად ცილდები უკვე რეალურად შენ თავს რა, აი მართლა რა გინდა? იქნებ საერთოდ არ გინდა რაღაც ის მდგომარეობა, რასაც შენგან მოითხოვენ და შენ ამას, იმიტომ რომ ეს არის ვთქვათ ესეთი წესებია სამყაროში რაღაცნაირად დაწესებული, შენ გინდა არ გინდა ამას უნდა აყვე, იმიტომ რომ სხვანაირად მაგალითად ვერ იქნები წარმატებული, ან სხვანაირად ვერ იქნები ეს, ან ვერ იგრძნობ თავს ეგრე და ეს გარემო გიყურებს შენ, რომ აბა ეხა შენი შემდეგი ის რა არის, როგორი ესეთი მომთხოვნი არის და აი ხშირად მგონია რომ ამაში ვარდებით ჩვენ რაღაცნაირად ამის მსხვერპლი ვხდებით ძირითად შემთხვევაში და ეს უბედურების განცდა და ეს რაღაცა თუნდაც ეს დეპრესიის ის ძალიან ხშირ შემთხვევაში მგონია რომ აქედანაც მოდის, იმიტომ რომ შენ რაღაცნაირად შენი თავისგან რეალურად შენი თავისგან გარბი ხარ და იწყებ ფიქრს იმაზე თუ როგორ დააკმაყოფილო რაღაცა ფორმულა და იმაში ჩაჯდე რა და არ ვიცი ხა ეს რამდენად სწორი პასუხია თუ რაღაც და ვინმეს დაეხმარება, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ აი ჩემ შემთხვევაში სულ ეგრევ შვები რომ მაქსიმალურად ვცდილობ რომ გავიციო რაღაცნაირად გვერდზე და შევხედო ჩემ თავს აი ყველა აი ამ კუთხით და ვეძებო აი მე რა მინდა სინამდვილეში ამას რა აი კითხვები დაუსვა ჩემ თავს მაქსიმალურად ბევრი რომ რაღაცნაირად ის პასუხები მე ვიღაცისთვის კი არ გავცე ეს პასუხები ჩემი თავისთვის რა მე იქნებ აი მე იქნებ აი დედაჩემს მაიც აი მშობლებმა იციან ხოლმე ძირითადად ესე რომ აი შენ აი ამდენი შეგიძლია აი რატო არ აკეთებ ამას და რაღაცა ითხოვენ შენგან რომ შენ აი ეს რაღაცა უცებად უნდა გააკეთო მაგრამ ხანდახან ვერ ხვდება ადამიანი რომ შენ უფრო კომფორტულად ხარ რაღაც აბსოლუტურად სხვა რაღაცის იმაში ან თუნდაც უბრალოდ აი რაღაცა არ ვიცი ფიქრი ან შეიძლება ხანდახან არის მომენტი როცა არ გინდა რომ საერთოდ რამე აკეთო და პირიქით გინდა რომ უბრალოდ აი დააკვირდე ვთქვათ რაღაცას იმიტომ რომ მე მგონი რომ რაც უფრო აი адрес თქვენ რაც უფრო ისეთ რაღაც შეუჩერებელ მოძრაობაში ხარ და ამერე რაღაც მგონია რომ შეიძლება გამოგეპაროს საერთოდ რა აი თუნდაც და დრო არ გქონდეს უბრალოდ იმისთვის რომ რაღაცაზე დაფიქრდე რა და საერთოდ აი ეს ურთიერთობები რომლებსაც წარმართავთ აი ერთმანეთის მიმართ რაც გვაკა ეს რაღაცა აი ტემპი იმდენად სწრაფია და იმდენად მივყვებით ჩვენ ამას რომ იმდენი რაღაცა გვეკარგება ამასობაში რომ შეცდომაზე უშვებთ რა, იმიტომ რომ არ ჩერდებით არასდროს, იმიტომ რომ ამის დრო არ არის, იმიტომ რომ შენ ხა გაჩერდე, შენ ადგილას ვიღაც დადგება. აი ესეთი ეს რას ნიშნავს შენ ადგილას? ანუ მე არ ვფიქრობ რომ ეგრე არის, მე ვფიქრობ რომ ყოველას თავისი ადგილი აქვს, ანუ არ არსებობს ეგეთი მოცემულობა რა, ეგეც რაღაცა ჩვენი გონება აწყობს ამ რაღაც ჩარჩოებს საერთოდ რა. და ამიტომ მე უბრალოდ ვფიქრობ რომ ხანდახან აი ეს გაჩერება და ცოტა გვერდიდან შეხედვა რაღაცეების და ანალიზი და ისეთ რაღაც ადგილებში ჩასვლა შენ თავთან რაც შეიძლება შენთვისაც ცოტა უსიამოვნო არის და აი დიდათ არ მოგწონს, იმიტომ რომ იქ კომფორტულად არ გრძნობ თავს. აი ზუსტად გვენია რომ აი იმ ადგილების ამოცნობა და იმ ადგილების ასე ვთქვათ არქეოლოგიურად გაშიფრა, აი ძალიან ბევრ რაღაცაში შეიძლება რომ დაგეხმაროს. მაშინ რაც დასაკარგი ბევრია. აღარ მოგწონს მაგალითად, არ ვიცი, კინოში თამაში. აღარ გინდა პოპულარობა. გინდა რომ სიმწვანეში იჯდე და ჩიტებს უსმინო და იფიქრო რომ ვინ ხარ. არა, დასაკარი ბევრია, ხო? შეიძლება ესეთ სწორ გზაზე გახარ კარიერული თვალსაზრისით, კლასიკური გაგებით. ჰოლივუდი გეჭყანება, ესეთი კარგი მცდელობები ქონდა წარმატებულ პროექტებში მონაწილეობა და ასე შემდეგ. ხვდები რომ თუ გაჩერდი, თუ მიაძინე ცოტა ხანს, დავიწყდები, არ ვიცი, პროდიუსერებს, რეჟისორებს, აქტუალური აღარ იქნები. ერთ-ერთი, აი, ხო გეუბნებით, მე იმდანად ესეთი სისტემატიურ მუშაობის იმას არავარ შეჩვეული იმ გაგებით, რომ ეს ყოველთვის რაღაცა დიდი პაუზები იყო ხოლმე, ვთქვათ, ჩემი ერთი საქმიდან მეორე და მან შუალედებში სულ სხვა რაღაცეებს, სხვა ინტერესებს პოულობდი და რაღაცა სხვა რაღაცეებით ვისაქმებდი თავს, ასე ვთქვათ რა. აი თუნდაც აი
თეატრში რატომაც ვთქვათ ვერ წავედი, მე ვთქვათ შეიძლება ვფიქრობ ხოლმე ამაზე. ჩემ მე ისეთ სიტუაციებს ვიქმნიდი ჩემი თავისთვის რეალურ ცხოვრებაში, რომ ის თეატრი, რომელიც რაღაცნაირად სცენაზე უნდა ყოფილიყო, რაღაც რეალობაში მომყავდა და იქ იმდენად ვიკარგებოდი და იქ იმდენად ვიყავი ჩართული, რომ ვთქვათ ამისთვის დრო არ მქონდა, იმისთვის დრო არ მქონდა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ შენი რაც არის, აი რაც უნდა აი მოვიდეს შენამდე, ის რაღაცა იმითი დატრეალდება და შენ მაინც მიხვალ იმ ადგილას, სადაც შენ გინდა რომ მიხვიდე რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს გაჩერებას არ გულისხმობ დაწვე და საერთოდ არაფერი არ გააკეთო. ანუ მე ვფიქრობ, რომ ფიქრის პროცესი ვერ იქნება ვერანაირად გაჩერება, იმიტომ რომ ის სადღაც შენ აუცილებლად მიგიყვანს, შეიძლება სხვა კუთხიდან მიგიყვანოს, შეიძლება სხვა კარებიდან შეგიყვანოს, შეიძლება უცოდ ისეთი რაღაც აღმოაჩინო, რომ მაგალითად აი უცბად აღმოჩნდეს, რომ სახიობობა კი, მაგრამ უცბად ისეთი რაღაცა აღმოაჩინოთ აი ამ სამყაროში, რომ იმან გადაწონოს აბსოლუტურად ყველაფერი. ამიტომ რაღაც უსაზღვროა, მე მგონი საერთოდ ყველაფერი და ჩვენი შესაძლებლობებიც მგონია უსაზღვრო არის მომენტი, როდესაც ვთქვათ აი ბჭყალებში არაფერს არ აკეთებ. შენ ამ დროს შენი ფიქრის პროცესით ვფიქრობ, რომ უბრალოდ სხვა იმების აღმოჩენაში ხარ და სად ჩავარდები და რა მიგიზიდავს და რა იქნება შენ იმ მომენტში, აი რაღაცა სიცოცხლის წყარო, ის წინ არის ჯერ კიდე და ის, ანუ სანამ შენ ცოცხალი ხარ, ის ყოველთვის შეგიძლია რომ თავიდან დაიბადო, თავიდან აღმოაჩინო რაღაცა და რა ვიცი, არ არის აუცილებელი რომ სულ პერმანენტულად რაღაცა ერთ გზაზე იარო. ეხა დრო რო გადის და რაღაც წლები რო გადის და რაღაცები რო უკვე რო მეური რაღაც ნანახი გაქვს და ისეთი მძაფრი ვთქვათ რაღაცა არ არის, ამას განვიცდი, იმიტომ რომ ის სიმძაფრე გენატრება და მე რიცხებ ამას სხვა რაღაცეებში ძებნას და რა ვიცი, მე მგონი რომ მაინც უფრო ისევ და ისევ რაღაც პროცესი არის ეს ცხოვრება და აი ამ ყველაფრის აღმოჩენა არის და ეს არ არის რაღაც უცბად რაღაც ის მოპოვება და იმაში ყოფნა და всё ეს არის, მეტი არაფერი არ არსებობს. ანუ რაღაცა ტყვეობას გავს ეგ ჩემთვის. შეიძლება უცბად აღმოჩნდეს, რომ რაღაცა დროის მერე ჩვენ შევხვდებით ერთმანეს და მე უცბად რაღაცა იმაზე ვიყო და ვთქვა, რომ არა, იცი, იმიტომ რომ იმ მომენტში ეგ იქნება, მაგრამ ეხლა ამ მომენტში ესე არის და ხო, აი მომენტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რა, იმიტომ რომ აი ხელოვნური გამოდის, როდესაც დროს ვასწრებ. ძალიან ხელ მაგ კუთხით და უცბად რაღაცებს იმაშვები, აი როგორც კი მივყვები ჩემ თავს და მივყვები იმ შეგრძნებას, რომ აი ახლა მე აი ჩემთვის ორგანული ხა ეს არის, ეს შეგრძნება და არავისთვის სხვა რამეს მე არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე ვიქნები არასწორი ჩემ თავთან რა, აი მაგ დროს ყოველთვის ის იმშვიდე და ის რაღაც რომელიც ერთხელ ვიპოვე და ყოველთვის მინდა ხოლმე რომ დაუბრუნდე, ის ისევ ისადგურებს ხოლმე რა, არ ვიცი სწორედ როგორ თქვა. ერთ-ერთი მიზეზი, როგორც მე ვიცი, ასე ამბობ ერთ ინტერვიუში, რის გამოც ჰოლივუდის ინდუსტრიამ თუ იმ სამყარო არ მიგიკრო თუ მიგიწება, იყო როგორც ვიცი, რომ შენ არ ქსიამოვნებდა ის რეჟიმი, რომელიც არის გაწერილი, რომელიღაც საღამოებზე აუცილებლად მისვლა და იქ ცოტა არ იყოს ყალბის აქციელები. თქვა ის, რასაც შენ განმოელიან, მოიქცე ისე როგორც არის წინასწარ გაწერილი. რას გულისხმო? ეხლაც ვფიქრობ ეგრე, კი, ეხლაც ვფიქრობ ეგრე, მაგრამ ეხლა ცოტა სხვანაირად უყურებ უკვე, იმიტომ რომ შესაძ შენ, იცი, რაღაცნაირად ერთმანეთს კვებავს იქ, ეგრე არის საერთოდ ინდუსტრიანების მე შემთხვევაში, სადაც ფული კეთდება და სადაც შენ გარდა იმისა, რომ შენ სიამოვნებას, ნუ უკეთეს შემთხვევაში, როდესაც შენ ქსიამოვნებს შენ საქმის კეთება, მაგაზე კარგი რა არის, როცა გეძლება ვთქვათ ამის საშუალება, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს ამის საფასურად შენ ისეთი რაღაცის გაკეთება გიწევს, რაც უბრალოდ რასაც შენგან მოითხოვენ და ელიან, იმიტომ რომ ამაზე ვიღაცა ფულს შეულობს. ანუ აი ჩვეულებრივი ის არის რა, რაღაცა ხაკი უნდა გადაუხატო ასე. ხო, ანუ არის ეგ რა და ეხა იმისთვის, რომ შენ თავისუფლად აკეთო შენი საქმე, ვთქვათ ეს გზა უნდა გაიარო და ხა მე ისეთ ასაკში მომიწია ამ იმაში ჩავარდნა. მე მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცა აბსოლუტურად სხვა გარემოდან და სხვა დროდან მოვხვდი, უცბად უკვე აწყობილ, უკვე აბსოლუტურად ანუ რაღაცა საათივით ამუშავებულ სისტემაში. და ამიტომ ეს რაღაცა პროტესტი, რაღაცა უი ჩვენთან ესე არ არის და ჩვენთან ესე, ეთყობა ეს მაინც რაღაცნაირად თან დაყოლილი იყო რა. შენ გულისხმობ, შენ როცა ეხა 9 წლის რო გადახვედი თუ ხო, მაგრამ მე როცა ეხა იქ უკვე ანუ როცა იქ ამ ჰოლივუდის კინოებში დავიწყე თამაში, ცოტა დიდი ვიყავი უკვე, ნუ რა. ხო, მაგრამ პირველად შტატებში მოხვდი. პირველად 9 წლის ვიყავი, ხო.
და მაშინაც ძალიან ის იყო ჩემთვის, იცი, სულ სხვა გარემო იყო და ძალიან გამიჭირდა და აი მან ზუსტად მაგან იმოკ ეხლა თითქმის აღარ არის ეგ პრობლემა, რასაც ახლა უყურებ. ეხლა იმდანაც დაპატარავდა, ასე ვთქვათ, სამყარო და რაც ძალიან კაია, იმიტომ რომ ადამიანები მიხვდნენ, რომ ეს ბარიერები რაღაცნაირად ხელოვნურია იდეაში და ჩვენ თვითონ ვერ შევქმენით და სინამდვილეში არ არსებობს ჩვენ შორის რაღაცნაირი ეგეთი ისინი და რაღაც თითქოს მივყვებ, ვცდილობთ რომ ავყვეთ ამ რაღაცა მსოფლიო იმას ტემპს თუ არ შეგუშალეს ხელი, რა თქმა უნდა. ხო და მაშინ ძალიან კაფიო იყო ეს რა და ამიტომ მე ძალიან დიდი გაორების განცდა მქონდა ყოველთვის, იცი, აი ეს ქვეყანა, ჩემი ქვეყანა ძალიან ასე ვთქვათ, რაღაც მორალურად და ხო, მექაჩებოდა და აი ძალიან ვადარებდი, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი ის იყო რა, ეხა მშუქი არ იყო აქ, ეხა ყველაზე მარტივი რაღაც, ნუ არა, ნუ ამ სიმარტივედან მე მაშინ შეგიძლია გადაყვიდე, მაგრამ ხო ხვდებით, უფრო რაღაცა აბსოლუტურად სხვა იმაში მოვხვდი და ამიტომ სულ მქონდა ეს შესადარებლად რა, და ამიტომ ეს გაორების მომენტი ძალიან ისე მკაფიოდ მქონდა და მგონია რომ ამან შემიშალა ხელი ვერ დავარქმევ, მაგრამ ამან განაპირობა ძალიან ბევრი ვთქვათ არჩევანი და ძალიან ბევრი ნაბიჯი, რომელიც ვთქვათ მე გადავდგი ცხოვრებაში, აი ამ ორმა პოლუსმა ასე ვთქვათ რა. ყოველთვის მქონდა უი აი მე წავედი მე ხა ჩემ ქვეყანაში პაკა და მოვრბოდი აქ. გამოსავალი იყო გამოქცევა, დაბრუნება. გამოსავალი იყო გამოქცევა. მერე აქ და მერე გავრბოდი იქ შეერთ უკითხიათ არ ნანობ რა. რა ვიცი, აი როგორ აი სინანული რა საჭირო არის საერთოდ? ანუ რა მდგომარეობაა სინანული? ხო, ანუ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ინანო აი რაღაც ესეთი ძალიან დიდი დანაშაული, რომელსაც ვთქვათ, ვინმე მეორე ადამიანის მიმართ გექნება გაკეთებული, ან აი რაღაც ესეთი დიდი რაღაც სიმბოროტე, რაც გააკეთა, აი შეიძლება ეგ ინანო და ეგ არის სანანებელი, მაგრამ როდესაც შენ რაღაცა ცხოვრების გზაზე ხარ, ეს რაღაც ისინი დაბრკოლება თუ გამოწვევა თუ რაღაცა ის ხდება, შენ სინანულისთვის დრო მე მგონი ამ შემთხვევაში არ უნდა გქონდეს, იმიტომ რომ მაშინ შემდეგ ნაბიჯებს დაგიბრკოლებს და მაშინ იმის ტყვეობაში ვარდები, რომ აუ მე რო ეს მექნა, რომელსაც ვერასდროს ვერ გაიგებ რა იქნებოდა, რომ შენ ეს გექნა, ვერასდროს მაგას ვერ მიხვდები. სანამ ცოცხალი ხარ, მგონია რომ ყველანაირი შესაძლებლობა არსებობს და ეხა თუ მოსასვლელია შენთან რაღაცა ფორმით მოვა ის გრძნობა, რა შეიძლება გინდა რომ ეს რაღაცის მიაღწიო რაღაცას, მაგრამ უცბად მიაღწიო აბსოლუტურად სხვა რაღაცას და ის ყო თურმე ის იყოს ის რაღაცა ბედნიერების მომტანი. თუ არ ვიცი, გაჩნია რა ასე ეცი. გაჩნია რა გინდა. ა სულ გვაინტერესებს ხოლმე ადამიანებს, ვისაც ეს ჩვენი თვალით არ გვინახავს და გვიყვარს კინო, ა როგორ მუშაობენ დიდი კაშკაშა ვარსკვლავები გადასაღებ მოედანზე. ა შენ გიმუშავია ჯერემი აირონსთან, რეი ფაინსთან, ნიკ ნოლტთან. ა ვიცი რომ ეს არის რაღაც ოსტატობის თამაშა, რის ქვემოთაც ტიპები არ ჩამოდიან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბექგრაუნდებს, ახლა რასაც უყურებდა რომ ვიფიქრე, აი ვინ საიდან მოდის, არა მარტო რაღაც მაინც და მაინც კაშკაშავაც. აი ნებისმიერ ადამიანს თავისი რაღაცის თან დაზდებს, ხო? ახლა ჯერემი აირონსი ძალიან ინგლისელი არის და ესეთი რაღაც ტიპიური ინგლისური მითი რა ქვია, სისწორით ვთქვა აკეთ. ნიკ ნოლტი რაღაც შუაგულ ამერიკიდან არის, ცოტა კაუბოის რაღაცა ელფერით, ამიტომ ხულიგანია ვთქვა. აი ყველა რაღაცა თავისებური, თავისი წარსულიდან და თავისი იმიდან გამომდინარე რაღაცა ის შემოაქვს, მაგრამ დავით მე გამიმართლა უბრალოდ იმაში, რომ რაღაცნაირად მე როცა მოვხვდი მაგათთან ერთად მოედანზე, მე მათთვის ვიყავი ძალიან, აი ვიცი, თვითონ ეხლა მივლიდნენ, იცი, სხვანაირად. გამიგია ხშირად, რომ როგორ ისინი არიან აროგანტულები და რაღაცა. მე გამიმართლა, რომ ჩემი პარტნიორები იყვნენ პირიქით, ძალიან ისეთი მასწავლებლური, ოღონდ არა დაკნინების იმით. არადამრიგებლური. ხო, არადამრიგებლური, მაგრამ აი ძალიან ისეთი მეგობრული და რაღაც მათი ყურებიდან გამო, მათთან ერთად ყოფნიდან რომ უფრო მეც სწავლობ, ვიდრე ვთქვათ რომ ისეთი დაგისვას და გელაპარაკოს ან რაღაცა, რა, აი გამოცდილებიდან უფრო რომ სწავლობ, ვიდრე ვთქვათ რაღაც იმიდან, რა ვიცი. ახსოვს აი ნიკ ნოლტი
Los Angeles-ში უკვე რო ჩავედი, თუმცა დამირეკა ერთხელ და ძალიან მაგარ ადგილას უნდა წამიყვანო, წაგიყვანო, ეხა ჩაიცვიო, ჩქარო, გაემზადეო და ნუ კაი მეთქი და მომაკითხა, წავედით და სად წამიყვანა მარლონ ბრანდოს masterclass-ზე. მაგალითად იყო 20, ნუ ალბათ იქ ხა ძალიან ისე დაშერჩებით, ეს იგი იცნობდა კარგად და რაღაც იმან დაპატიჟა და ნუ მეც წამიყვანა. ნუ შეეძლო ეს არ გაეკეთებინა საერთოდ, ხო? აი რაც ეგეთ რაღაცეებში ძალიან იმას მიქნა, რა თქმა უნდა, გამიმართლა და ხო, რა ვიცი, ხშირად მახსენდებიან ხოლმე. კარგი, კარგი. აქ რამე ურთიერთობა მიმოწერა? აი ადრე ხშირად, უფრო ხშირად როცა დავდიოდი ხოლმე, ლოს-ანჯელესში ჩავდიოდი, კი, სულ წერდი რაღაცა, თქვა თან დინერზე მივდიოდი, თან მე მივდიოდი მათთან. მაგრამ ეხა უკვე რაღაც ბევრი წელია უკვე რაც ახავარდა ესე ხშირად აღარ მიწევს ამერიკაში ყოფნა. Ну, кое-то ძალიან დიდები არიან. კი, წლებში არიან. რაც მართალია, მართალია. წლებში რამდენად არის? კი, კი. Ну, ца, როგორ ფიქრობ, რა იქნება მაგალითად 10 წელიწადში? და ვინ იქნება შენ? გააჩნია რა მოხდება ახლა მალე. გულიცხმობ უკრაინაში მიმდინარე ომს, ქვეყანაში არის პოლიტიკურ სოციალურ ძალიან და ხო, ანუ ჩვენ პირდაპირ მიბმულები ვართ რაღაც იმ დიდ გადაწყვეტილებებს, სადღაც რაც უბრალოდ არნიშნავს იმას, რომ ჩვენი სათქმელი არა გვაქვს, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან ფაქტიურად მაგ იმას ველოდებით, მე მგონი ყველა, რომ ეს დამთავრდეს, ზოგადად მე მგონი კაცობრიობისთვის სასიკეთოდ განაპირობებს, ალბათ რა იქნება 10 წელიწადში, მაგრამ საერთოდ ზოგადად ისეთი სისწრაფით ვითარდება ყველაფერი სოფლიოში, რომ შეიძლება რაღაც ისეთი ცვლილებების მომსწრეები გავხდეთ, რომ რა ვიცი, რაღაც მგონი რომ ცოტა მორალურად უკვე უნდა დავიწყოთ მაგისთვის მზადება, რა, რაღაც ის ძველი სამყარო როგორც ასეთი შეიძლება საერთოდ აღარ იყოს. 10 წელიწადში თუ არა, 20-ში მაინც ალბათ, რა ვიცი და მგონი რომ ძალიან დიდი ცვლილებები იქნება წინ. და რას კარნახობს ინტუიცია თუ გუმანი? რა ვიცი, მე მგონი რაღაც ადამიანის ბუნებიდან გამომდინარე ვიტყოდი კარგს, იმიტომ რომ ოპტიმიზმია როგორც ხო. ხო, არ ვიცი, ეს რაღაც იდიოტურად ოპტიმიზტიც. ხო, რა ვიცი, მირჩევნია ვიყო ოპტიმისტი, ხა რაღაცა ესეთი. მეც. ხო, ანუ ესეთი რაღაცა დაბრმავებული არა, რა ხა ვერაფერს ვერა აღიქვავს და მხოლოდ კარგი ხა ეგრეც არა ვარ, მაგრამ ну майнц мгония ро ну საერთოდ მგონია რომ რაც ანუ შენ რასაც გამოსცემ აი ის რეალობა დგება რა ეხა თუ დიდი რაოდენობით ჩვენ გამოვეცით რაღაცა დადებითი და კარგი დადგება კარგი და თუ რაღაცნაირად სხვა მიმართულებით ანუ იმ შენ თვითონ ქმნი იმ რეალობას ხო ეხა შეიძლება ერთ ადამიანმა ეს ვერ შეცვალოს მაგრამ რაღაცა დიდი აი რაღაც იუნგი ძახდა რომ მეუბრათ უფრო ადრე ვიცოდიო რომ სოფლიო მიმოხდებოდაო ვიდრე საერთოდ იყო ამაზე ლაპარაკი იმიტომ რომ პაციენტებიდან მოგროვებული ინფორმაციიდან გამომდინარე მან ეს დასკვნა დადო რომ ჩვენ წინასწარ ვქმნით აი იმ რეალობას რაც მეორე დადგება რა აი რაღაც ეგრე თითქოს რა და მგონია რომ რაღაცა ძალიან დიდი ყველასთვის საერთოდ მგონი რომ ძალიან დიდი ის მოხდება რაღაცა შიფტი ასე ვთქვათ რა საერთოდ წყობებში და რა ვიცი განვითარებაში და საერთოდ რაღაცა სხვა მიმართულებით წავა ადამიანის განვითარება ძალიან მოკლე დროში ალბათ ეხლა ეხლა აი მე უფრო სანერვიულარი უფრო საფიქრალი არის ჩემი შვილებისად იქნებიან მაგ დროს, იმიტომ რომ ისინი იქნებიან უკვე მაგ დროს იმას აკლის, როდესაც აქტიურ იმაში იქნებიან და რა ვიცი, აბა ძალიან დიდი ის არის, რაღაც ეხლა ემზადები უკვე რომ იქ არ ჩამორჩე, იმიტომ რომ იქ ის ეხლა რო გონია რომ ეხლა მიდის სწრაფად, მგონია რომ მე ისე სწრაფად წავა რომ უკვე ძალიან ის იქნება, მაგიტო არის ჩვენი ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ახლა რა მოხდება და როგორ იმაზე გადავეწყობით ჩვენ. მე საერთოდ მგონია რომ ეს რუსეთის ამბავი რომ მიბა რაღაც თავის კულმინაციამდე სამყარო მგონია რომ რაღაც ამოისუნთქებს და რაღაცა გადაერთვება უბრალოდ უფრო მნიშვნელოვან რაღაც იმებზე ვიდრე აი ეს ახლა რაც ხდება აი ეკოლოგიაზე და ეგეთ რაღაცებზე. იმიტომ რომ მე მგონი რომ ეგ არის ყველაზე ესეთი დიდი საფრთხე რაც შეიძლება რომ ჩვენ თავს გავუკეთოთ რა აი რაღაც რაზეც ეხა ჩვენი ქვეყანა ყველაზე ნაკლებად რაზეც ფიქრობს. ეხა ჯერ კიდე გადანაწილების ის მიდის პერიოდი. კიდე გარდატეხის, გაუგებრობის რაღაც მთელი მსოფლიო მაგ მდგომარეობაში არის, არა მარტო ჩვენ. ჩვენ კიდე რაღაცა მაგ მხრივ მე მგონი ცოტა გვიმართლებს რაღაც. იმდენად აცდენილები ვარ, რომ საერთოდ რაღაცა ის არის რა, ისად მოვყვებით.
მაგაზე არის და სად გავაკეთებთ ჩვენც ჩვენ არჩევანს ეგ მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას რა და იმედი მაქვს რომ ისევ ამ რაღაცა რაც ყოველთვის იყო მაინც საქართველო რა ვიცი მე ესე მასწავლიდნენ ესე მახსოვს ესე ვიცი რომ ძალიან მიმღებლური ადგილი იყო და ძალიან ისეთი რა ვიცი ეგრე გვეუბნებიან ყოველი შემთხვევისთვის და იმედია რომ მაგას არ გადაუხოვთ ეხლა არის მცდელობა რომ რაღაცეთი კაც მოძულებად გამოვიდეთ პირველ რიგში ერთმანეთის მიმართ და რაღაც იმებში ჩავსვათ რა ეს არ შეიძლება ის არის ესეთი არ უნდა იყოს შენ ესე რატო გამოიყო აი რაღაცები და ნუ იმედია რომ მაგასაც გადავლახავთ და რაღაცნაირად გაიმარჯვებს ზუსტად ეგ ქრისტიანობას თუ რაც გინდა დაარქვი ხო რასაც ვიძახით რომ ქრისტიანები ვართ და რაღაცა როგორი ფიცი წამს და ხო აი ცოტა მაგ მდგომარეობაში ვართ ეხლა ამ წამს მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს რომ ჩვენში ზის ეს და ამიტომ ეს გამოიმარჯვებს ზუსტად და არა ის რაღაცა გარედან მოსული რაღაცა ვიღაცის ინტერესებიდან გამომდინარე როგორი უნდა ვიყოთ ჩვენ ხო ამიტომ ოპტიმისტი შეგვიძლია და მისცა. კარგია. სწორია და კარგია. მეც მანდვარ. ბლიცი. ოპა. არაფერი განსაკუთრებული. რომელია შენთვის ყველაზე მთავარი მცნება 10 მცნებიდან? არა კაც თქო. პოლიტიკური პარტია რო კონდეს რომელი ნომერი იქნებოდა და რა იქნებოდა შენი სლოგანი? არ მექნებოდა არასდროს. აი, მაშინ ახალ სლოგანი ვახსენე, მითხარი აი ყველაზე მეტად რომელი ფრაზა გედევიზება. საშენოთ. არაფერი არ ვიცი. მე ვიცი რაფერი არ ვიცი, ხო? აა. ეგეც პასუხია. რომელია შენი საოცნებო როლი? თუ იყო ჯულიეტას როლი ყოველთვის. ყოველთვის იყო, მაგრამ ეხა უკვე აღარა ვარ დიდი ხანია ჯულიეტას ასაკის, ამიტომ საოცნებო თუ არის, თავოცნებო დარჩა. და ნუ მაშინ იყოს ეგ. რომელია როლი, რომელსაც ვერაზროს ვერ დაძლევდი? ან გონია რომ ვერ დაძლევდი, არ შეეჭიდებოდი ასე ვთქვათ. იცი როლი ალბათ რომელსაც ვერ გავითავისებდი, რომელსაც ვერ მივიღებდი, რომელსაც მე თვითონ არ დავიჯერებდი, რომ ეს ზის ჩემში. სამი ყველაზე დიდი მსახიობი, ვისთანაც გქონია საქმიანი ურთიერთობა. დიდი რა, ხა ძალიან ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ნიკი, რა თქმა უნდა, ნიკნოლტი იყო, იმიტომ რომ ჩვენ იმის გარდა რომ ერთად ვმუშაობდით, ძალიან ვმეგობრობდით. არ ვიცი, სამი დიდი ვისაც მიმუშავია ეს, არ ვიცი, მაგრამ ერთ იმას მოყვები ნიუ-იორკში მოვხვდი და მაგითი ყველაფერი ნათქვამი იქნება. ნიუ-იორკში მოვხვდი დასტინ ჰოფმანის დაბადების დღეზე. ოღონდ ეს მე არ მახსოვს. უკაცრავად. ეს მე არ მახსოვს. ანუ როგორ შეიძლება რომ ეგეთ რაღაც არ გახსოვდეს. ერთადერთი მახსოვს რომ სცენაზე იყო დენირო და რაღაცას ულოცავდა იქიდან რაღაცას ლაპარაკობდა, მაგრამ მე რა ვქენით, ან სად წავედით, ან რა ხდებოდა, საერთოდ რატომ ნახამი იყავი? არა, არ ვიყავი, არ მაშინ არ ანუ პატარა ვიყავი შედარებით, მაგრამ მეთქობა იმდენად არ რეალური იყო ეს ჩემთვის, რომ რაღაც ჩემმა გონებამ ეს სიზმარში გადაატარა, მაგრამ მახსოვს რომ ვიყავი და იქ ძალიან ბევრი ვიურთიერთეთ და ძალიან რაღაცა ისეთი ნიშნულოვანი ისინი მქონდა რა შეხვედრები ასე თქვა. როგორ ყველა დასტინ ჰოფმენში დაბადების დღეზე ვიყავი ცუფრაზე ეს დენირო სადღეგრძელოს ამბობდა. არ მახსოვს. Ну ხო, ეხა ვიღაცა ძალიან გაბრაზდება ეხა ჩემს ალბათ მაყურებელი და სწორედ იქნება, იმიტომ რომ მე თვითონ მაყურებელი არ ვიზე, მე გაუბრაზდე. აი ხო ხედავ. ძალიან კაი იყო რეი ფაინსი ხე ზოთ ერთი გამახსენდა როცა გადამდებაზე მოდიოდა. აი სწორაზე მშდარმა სამჯერ. მე მემართებოდა, არ ვიცი რა, ხდებოდი აი ეს ფერი ზუსტად და ნუ ვეღარ შევდიოდი კადრში, იმიტომ რომ ვიყავი აბსოლუტურად წითელი, ისეთ საშილად მხიბლავდი, იმიტომ რომ ნუ რაღაც საოცარი თვალები აქვს იღებს და რო გელაპარაკებს რაღაც ერთს გიყურებს ბოლომდე და შენ ნუ კარგავ ყველანაირი, მაგრამ ნუ არაჩვეულებრივი ტიპი იყო რა, აი ძალიან კარგი და აი რაღაც ისეთი და ჩემ გრიმერს ვთხოვდი, შევრბოდი ხო დამგრიმე, დამგრიმერო, აი ნუ დაიყო ეს ადამიანის პერი რო შეგჭერი რო ახლა არ მიხვდნენ რომ მე აბსოლუტურად საქციელი ვარ დაკარგული, მაგრამ ძალიან მომხიბვლელი იყო ნამდვილად, მაგრამ ეჭერი კაცი, კაი კაცია. კაი კაცია, კაი. რომელია ციგნი, რომელსაც წაიღებდი დაუსახლებელ კუნძულზე? მასწერი მარგარიტას ალბათ. მხოლოდ იმიტომ რომ ეხა ეს თქვი ქართულად, თორე ვიღაცები დაგიწერენ მასწერი მარგარიტა. ოსტატი და მარგარიტა, კაი. რომელია ამ ქვეყნის ისტორიაში ყველაზე სამი ყველაზე დიდი მსახიობი?
ჩემი საყვარელი და რო არ მახსოვნებ თუ რაღაც ადრესიც მქონდა და რაღაც ჩემ მეგობრებთან ერთად აი რაღაცას რო ვიძახდით ხოლმე აი მაგალითად აი მაგალითად კახი კავსა ეს რაღაცას უნდა შეატარო კახი ხო ესე ვამბობდით ხოლმე ნუ ჩემი ლევანაბაში წმეში ლევანაბაში ბოლოს არი ქონდა ისეთი აღნიშნვა ძალიან ხულიგანი ვიყავი 14 წლიდან სკოლაში არ მივლია საბაგიროთ დავდიოდი სოფლიოში აკეტიკი აა ბატონო სხვა სკოლა გავიარე სხვა სკოლაში დავდიოდი უნდა მეკითხა რა გეხატა პერანგზე მეთქი არ მქონდა რას დაიხატავდი ის არ მქონდა პერანგი ну цвевлеби ну чамматине арц миндода ეხა რომ დომემოდა რო ქონდა რას დაიხატავდი აი დიდგულს ძალიან დიდი მადლობა ესეთი გულთბილი მასპინძლობისთვის და გულწრფელობისთვის ყველაზე მეტად რასაც ვაფასებთ ამ გადაცემაში არის გულწრფელობა და ეს ნამდვილად დავინახე და მეორე ის რომ ერთი წელიწადზე მეტია ამ ინტერვიუს ვათანხმებ ხო, უღებელი ციხეს მაგრე აღმოჩნდი და არა, თუ სპორტული ინტერესი იყო უკვე, რომ ჩემთვისაც იყო სპორტული, რომ არა არის ამდენი ხანი, რატო არ თანხმდები ხა მართლა, და მე ის ხო არ არის, რასაც ვერ შევძლებ და ვაი, რაღაც გავაფუჭე. არა, ეს წყდება ეს რაღაცა პატარა ისინი სახლის ნიუანსები, ხო იცი რომ რაღაცები რო არის. ესეც რო გიყვარს ადამიანს, ესეთი უნდა. ხო, მაგრამ რო იცი რომ და გააკეთო, თორე ისე. როიცი რომ ჩვენ დეკორაცია შევცვალეთ, მეგობრებო, როცას დაუკითხავთ და დავაბრუნებთ ყველაფერს თავის ადგილზე.